თითქმის 1 საათი არიკოთის უღელტეხილთან ხანძარს ვერ აკრობენ ხანძარი ბენზინგასამართის ხანძარი ავტოციისტერნის აფეთქებამ გამოიწვია მძღოლი ადგილზე გარდაიცვალა შემთხვევის ადგილზე ჩემი კოლეგა ნოდარ სხირტლაძე მუშაობს და ჩვენ მას გადაცემის მსვლელობისას პირდაპირ ეთერში ჩავრთავთ ახლა კი განვაგზობთ გამოშვებას დიდგორობა მხოლოდ ნაციონალებისთვის პრეზიდენტმა და ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერებმა დიდგორობა მარტო იზეიმეს წყვეთის გადასახვებთან დილდან მობილიზებული იყო საპატრულო პოლიცია ისინი დიდგორობაზე ასვლის მსურველებს დასრების საშუალებას არაძლებდნენ პოლიციელების განცხადებით მათ ნაციონალური მოძრაობის მიერ გადაცემული სიები ჰქონდათ ხონიზების დასრულებამდე კი ისინი სხვა მანქანებს არუშებდნენ საპატრულო პოლიცია იყო მობილიზებული წყვეთის გზატკეცილზეც მიუხედავად იმისა რომ ქართული ოცნების მხარდამჭერები ფეხით გადაადგილდებოდნენ პოლიციამ ისინი მაინც არ გაატარა დიდგორობა ხალხური რელიგიური დღესასწაულია, სადაც სხვადასხვა ღონისძიებები იმართებოდა. თუმცა დღესასწაული მხოლოდ ნაციონალურმა მოძრაობამ და მისმა მომხრეებმა აღნიშნეს. კოალიცია ქართული ოცნების ახალგაზრდული ფრთა და პარტია თავისუფალი საქართველოს ლიდერი კახა კუკავა საპატრულო პოლიციის ცოცხალი კედლის მიღმა აღმოჩნდა. სამრცხვინო არის რა ხდება ეხა დღეს დიდგორის ველზე, როდესაც ქართველებს არუშვებენ და სელჯუკები ზეიმობენ იქ თუ რა ვიცი გლოობენ შეიძლება ეხა ზუსტად არ აგვაქვს დაკვირვების საშუალება. ჩვენი ყველა მაშუტკა გაჩერებულია, აი ბიჭები ეხა მოდიან ფეხით, მაგის გამო ძალიან შორიდან მოდიან სხვათა შორის. და რა ვიცი, არ არის ნორმალური მეგონი რომ თვით დღესასწაულზე აგუშვებენ ადამიანებს და ჩვენთვის თუ არის ის რომ გვაჩერებენ და ყრიან მაშუტკებინა გვიჯარიმებენ, ხო ესენი აი თავისუფლად შედიან. დიდგორისკენ მიმავალი კოალიციის თითქმის ყველა სამარშრუტო ტაქსი საპატრულო პოლიციამ საჯარიმო ავტოსადგომზე გადაიყვანა, თუმცა ოცნების ახალგაზრდული ფრთა დანიშნულების პუნქტამდე ფეხით მივიდა. ყვევით არის რომ საცობიო ამის გამო გაგვაჩერეს ეს მარშრუტები ყველანი რომელიც წამოვედით აქ დიდგორობაზე დასასრებად მისასვლელად. საცობი არისო პირველ რიგში ესე გითხრეს, თუმცა შემდეგ აღმოჩნდა რომ ეს არის პრევენციულ ზომებს იღებენ იქ. სხვა მარშრუტებმა გაიარეს უპრობლემოდ, ანუ მარშრუტებმა რომელიც აწერიათ ხუთიანი მხარზე. დიდგორის გადასახვევთან მდგარი პოლიციის თანამშრომლების თქმით, მათ ნაციონალურმა მოძრაობამ კონკრეტული მანქანების ნომრების სია გადასცა და სხვა ტერიტორიაზე ვერ შეუშვებდნენ. რა სიებში წერია, რა მანქანების ნომრების გვიწერია, უშვებთ მხოლოდ და მხოლოდ იმ მანქანებს. ეს ხალხი არ არის სიაში. ორჩება ღონისძიება და შემდგომ შეგზანდებიან და აღნიშნავ. და სია ვინ გადმოგცა? ჩვენ გითხარით ერთხელ უკვე გაგეცხა. და სია ვინ გადმოგცა? და კარგი თქო. რა სია ვინ გადმოგცა? თვითონ პარტია. რომელმა პარტიამ? ნაციონალურმა მოძრაობამ. ოცნება არ უნდა იყოს არა. წერილი ჰქონდა და იმ წერილში რა ნომრებიც არის მითითებული, უშვებთ მხოლოდ და მხოლოდ იმ მანქანებს. დიდგორობა, რომელიც სახალხო დღესასწაულია, წელს მხოლოდ ნაციონალურმა მოძრაობამ იზეიმა. დიდგორობის მსგავსად მოსახლეობა სახალხო დღესასწაულის შუამთობა აჭარის მაღალმთიანეთში მხოლოდ ნაციონალურმა მოძრაობამ და პრეზიდენტმა სააკაშვილმა მიულოცა. 2012 წლის 4 აგვისტოს სოფელ ბეშუმში დღესასწაულზე ჩასულ ბიძინა ივანიშვილს ნაციონალური მოძრაობის აქტივისტებმა მოსახლეობასთან შეხვედრის საშუალება არ მისცეს. ხელისუფლების მხარდამჭერები აგრესიულად ექცეოდნენ ჟურნალისტებსაც.